გორში დღესახალხო დღესასწაული ოქონობა აღინიშნება. დღესასწაული დილით ოქონის ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის მიძინების სახელობის მშენებარე ტაძარში დაიწყო, სადაც ატენისა და გორის მიტროპოლიტმა ანდრიამ ტრადიციული საზეიმო წირვა-ლოცვა აღავლინა. დღესასწაული უკავშირდება ოქონის ხატს, რომელიც მე-12 საუკუნიდან გორის მფარველად მიიჩნეოდა და თამარ მეფის მიერ აშენებულ ტაძარში იყო დაბრძანებული. ოქონობის დღესასწაული ატენისა და გორის მიტროპოლიტ მეუფე ანდრიას ლოცვა კურთხევით 2004 წელს აღდგა და წელს მე-14 დაღინიშნება. ნახეთ შოთა სადაღაშვილის სიუჟეტი. გორმა ტრადიციული სახალხო დღესასწაული იზეიმა. ოქონის ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის სახელობის საკათედრო ტაძარში საზეიმო წირვა დღეს დილიდან დაიწყო, სადაც შეკრებილ მრევლს გორისა და ატენის მიტროპოლიტმა მეუფე ანდრიამ ქადაგებით მიმართა. დღეს დილიდან ტაძარში იკრიბებოდნენ გორის საზოგადოების წევრები, სასულიერო პირები და ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლები. დღეს არის განსაკუთრებული დღე, ხსენება ოქონის ხატებისა, რომლებიც იყვნენ ფარველნი ქალაქ გორის და ზოგადად ქართლის. საზეიმო მსახურების დასრულების შემდეგ ქალაქში მსვლელობა მოეწყო. სასულიერო პირებმა მრევლთან და ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლებთან ერთად ქალაქის ქუჩები მოილოცეს და გორის მოსახლეობას ოქონის ხატის დღესასწაული მიულოცეს. გორის დღესასწაულია წმინდა დღეა. ღვთისმშობელი, ოქონის ღვთისმშობლის დღესასწაულია და ფარადეს მთელ საქართველოს. დღეს ჩვენი ქალაქის, ჩვენი საყვარელი ქალაქის ფარველი ხატის დღეა და თანაც ამას ეს ყოველთვის ისედაც მოსდევს ძალიან ბრწყინვალე დღე, აღდგომის დღესასწაულს ყოველთვის და განსაკუთრებით სავსეა გულის სიხარულით. არის გორის დღესასწაული ოქონობა. ულოცავთ სრულიად საქართველოს, განსაკუთრებით გორელებს. მშვიდობა ყოფილიყოს და დედა ღვთისმშობელი ყოფილიყოს საქართველოს მფარველი. ოქონის ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის დღესასწაული გორელ საზოგადოებას ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლებას მიულოცეს. მათ ყურადღება დღევანდელი დღის მნიშვნელობაზეც გაამახვილეს. მნიშვნელოვანია, რომ მეუფე ანდრიას ინიციატივით და მისი მოსაკურთხევით აღდგა ეს დღესასწაული. მე-14 აღნიშნავთ დღეს გორელები ოქონობას და ეს მშენებარე ტაძარი სწორედ ოქონის წმინდა ხატის სახელზე აშენებული, რომელიც ალბათ მალე დამშვენდება. დღევანდელი დღე არის გორელებისთვის მეტად მნიშვნელოვანი და სწორედ ოქონის ხატი არის სწორედ ის დიდი სიწმინდე, რომელიც გორის მფარველია და მე ვუსურებ ყველა ქართველსა და ყველა გორელს მართლმადიდებლობაში გაძლიერებას. წმინდა ღვთისმშობლის საზაურმოქმედი ხატი დაბრძანდება გორის ქუჩებში. მე-12 საუკუნიდან მოყოლებული ფარველად არის დასახელებული და აქედან გამომდინარე ულოცავ ყველა გორელს. ჩვენთან ამ ხატს გორის ფარველად ითვლებოდა, მაგრამ იმ ავბედითი არეულობის პერიოდში 90-იან წლებში ეს ხატი დაიკარგა და სოთბის აუქციოზე აღმოაჩინეს და მადლობა უფალს, რომ შეძლეს ამ ხატის საქართველოში დაბრუნება. ოქონის ხატი გორის მფარველად მიიჩნევა. მისი ისტორია მე-12 საუკუნიდან იწყება. იგი წლების განმავლობაში თამარ მეფის მიერ აშენებულ ტაძარში იყო დაბრძანებული. ქართულ-ოსური კონფლიქტის შემდეგ კი დაიკარგა. ხატი 2001 წელს ქრისტის აუქციონზე აღმოაჩინეს და მას შემდეგ სახელმწიფო მუზეუმში ინახება. ოქონის დღესასწაული კი 2004 წლიდან გორისა და ატენის მიტროპოლიტის მეუფე ანდრიას ლოცვა კურთხევით აღდგა და მას უკვე მე-14 ყოველ წელს ბრწყინვალე შვიდეულის სამშაბათზე იმობენ.